ვააკეთე ამ ხარეს არის. ახლა გადავიდეთ მეორე. არის კიდე ესე გვერდებშია ჩაჭეჭი, რავი, რითი გვერდებში არის გაჭრილი და ვერ გავიგე რა. ვააკეთე ამ ხარეს იმ არის გვერდებში, ხო იქაც. ხო და მაგიტო ვიძახი ხო არ ვიცი. ჩქარა ჩქარო წვიდით. ხო, ну მოკლედ ეს არის, რა ვიცი, აბა. არის, რავი, გახეულები მეური, ან გაჭრილებია და გაჭრილ ზევიდან კიდე რა, მაგრამ შინი პალეჩი, შუა პალეჩი რო ჭრიან, ეგ რა პონტია რა. კაი, მოკლედ ეს არის.